ბავშვისთვის ახლა იცით კინდერ სურპრიზი გახსოვთ. ანუ ძალიან რაზე აწყობილი ხო, გემრიელი, საინტერესო და აი ეს ინტერესია. აი გაჯეტი მუდმივად გახსნადია. Anu, ik tu kinder surprise, ertchem tkhovashi amoigeb ragatsas, ak mudmivad akhali ragatsa ramis. Plus bavshobs interesebs sferebi. Itatseps es sferebi. Da ais momenti ari ro amis mimart bunebrevi interesebs tan amouzoravi, ese imdeni ragats sheileba nakho ro ertnevtse miejaqo. Meore namdula degrea, rogorc tken tkvit, es ari mshoblebis mi ხელში მიჩეჩება, იქიდან გამომდინარე რომ თვითონ კარგად იყვნენ. ამას აკეთებ და მე არა, იმიტომ არა, იმიტომ რომ დასაქმებულები არიან და ბევრი საქმეა ოჯახში და აქედან გამომდინარე რაღაცნაირად მარტივებს ხოლმე რომ ახალგაზრდა ხალხთან რომ მიხვალდა თქვა ბავშვს რომ თხო მათხოვე მე კი არ იბრუნებს უკან თუ გენდობა ხო და დარჩენილი გაგებდა ანუ ოღონ ცოტახანი დაისვენოს ეს პრობლემაც რეალურად არის ხო აბანაზურა ძალიან მაპატეთ ხوار გაგაცხოთინეთ. არა, ძალიან ბევრი შემთხვევა გამიგია, როდესაც აი პლანშეტ თუ გაჯეტ დამოკიდებული ბავშვი გვიან იწყებს საუბარს, ძალიან უჭირს საერთოდ საუბრის დაწყება. და კომუნიკაციაში შესვლა. ბავშვი ურთიერთობაში მევიდა იქ, მე ეწყებათ ეჭვები, რომ აუტიზმით ხო არა დაკავებული. ანუ მიეცი შენ, შენ მოაცილე სოციალურ იმას სიტუაციას და მე რატო გიქვის ეს? Ახლა მეორე მომენტი რაც არის, რასაც თქვენ ამბობთ, ხო, თაობა შეიცვალა და თუ თქვენთვის მაგალითად აღმოჩენა იყო გაჯეტი, როგორც თქვენ ყვებით, ამათთვის როდესღაც აღმოჩენა იქნება ურთიერთო. ზუსტად იგი ურთიერთობა. ურთიერთობა. ედრო ზიმბარდოიც და ციხის ექსპერიმენტები იმან დაწერა, რომ თაობები კარგავენ ჩვეულებრივი ურთიერთობების ჩვევებს, სოციალური ურთიერთობების ჩვევებს. Anu, მე თქვენ რომ გელაპარაკოთ, მირჩევნია სახლში წავიდე და იქიდან მოგწეროთ. Ასე ვერ ვაკეთებ. Anu, იქ შემელია ესა, ხო? Ის რაც ჩვენთვის მაგალითად ჩემი თაობისთვის, ხო, ამდენი რო არ წერო, დაგირეკავ და გელაპარაკები, ამათვის პირიქით არის. კომფორტულია, ასე ვთქვათ, ტექსტის აკრეფვა პირდე და ემოციებიც ნახეთ. ის სიცილაკებით უნდა გიგზავნო რა ემოცია. რეალურად anu, ტექნიკური პროგრესი არ არის ხოლმე კულტურული პროგრესის თამდევი, ცირა ტექნიკურ პროგრეს პირიქით რეგრესი მოაქვს. პლანშეტებით ვერთობოდითო. რითი ვერთობოდი მე ზიქს კითხულობდი. 10 საათს, 9 საათს გზაში რა და თქვენ ახსენეთ. არა, 2 წლის მე თქვენ ბავშვი არ მეთქოს საერთოდ. ანუ როგორ ეს არის ხო? ხო და ეს მომენტები რა თქმა უნდა ისიც აღნიშნეთ და ისიც სწორია რომ ინფორმაციის მიღების თვალსაზრისით დიდი რაოდენობა მაგრამ აზროვნების თვალსაზრისით მცირე ანუ ტვინი გადაჩვეულია თვითონ პროდუქტის შექმნას ეგ რა სკროლავ აიღე სკროლავ აიღე აქ არაფერი აღარ იქნება ხო ანუ განვითარება სხვადასხვა ინფორმირებულობის თვალსაზრისით ძალიან დიდი ინფორმაცია მაგრამ აზროვნების პროცესს აფერხებს რომელიღაც მომენტში რაც მიიღე ხო უნდა გაიაზრო ანუ მაინც შეზღუდულია ჰორიზონტი ხო როგორ მუშაობს სუ ნახულობ კიდე ნახულობ ანუ შემოვიდა ინფორმაცია შემოვიდა შემოვიდა მეტი არაფერი არ ხდება ხო მაგრამ სანამ არ დაიჟლები ხო უშვებს ანუ ვერაცნობიერებს რა ხდება უბრალოდ ვიზუალურად არა იმასავით მიჯაჭული გამტარიხდება ჩვეულებრივი რა აი რაღაცებს მიყვება არა რა გამოდის რა რაღაც ემოციის გამოხატვა იკარგება თითქოს აი ეხა მე პირადად დავკვირვები ვარ ჩემ თავს რომ ჰა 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 ბევრ ჰა ჰა ჰას რო წერ და ამ დროს სახე მაქვს ძალიან ჩვეულებრივი მშვიდი ან ბევრს იცით რა აგზავნის. სადღაც მეცინება მაგრამ ან არეცინება და ვითომ ეცინება. არა, ეგ სხვა არის, ეგ მეორე ვარიანტია. რო იტყუები ვითომ რო მეცინება. ხო, შეცვალა ურთიერთობა. ხო, რაღაცა ემოციების გამოხატვა. თაობა, ესეთი თაობა, გაჯეტებიანი თაობა უბრალოდ არის, რომ ამათთვის ხოლმე იმ ადამიანებისთვის, ვისთვისაც ის არ არის ნაცნობი სიტუაცია, ის ურთიერთობები, რასაც თქვენ ამბობთ, ის იმდენად უკვირს ხოლმე. ელემენტარული სითბოს გამოვლენა ის რაც ძველად იყო ეხლა ამათავებს იმაში რა აღმოჩენებს ასე რომ მოვა პერიოდი რომ ვიღაც აღმოაჩენს რომ თურმე ურთიერთობა შეიძლება აი ესე რომ შევხედოთ დაუშვათ როგორც ფსიქოლოგი თქვენ რას ურჩევთ მშობლებს ну раз უნდა ვურჩევ კარგია რა ახლა თუ დაახლოებით 100 კი თუ არის მაინც რა აი დაუშვათ რაღაც 100 კი შემდეგ უფრო ნებადართული გავხადოთ ტელეფონით და კომპიუტერით მიუყვები ბუნებრივი პროცესთან ჩემი შვილები იყვნენ ახლოს არიან ასაკით ერთმანეთთან და კომუნიკაციის საშუალება ერთმანეთთან ერთჩივნათ ვიდრე რაღაცასთან როცა გაჩნდა საჭიროება და ანუ მე არ დამისვავს არ მიჩვენებია და არ შემითავაზებ
ასე რომ რაღაც ნორმის ფარგლებში ჩაიარა ამ პერიოდმა რა. აი პროვინციის სახით რა. ვერ დაუშვით რა აზრია. უბრალოდ ინტერესები თუ გააჩინეთ გარეთ, ახლა სტერეოტიპები გვიყვარს ხოლმე, ჟურნალისტებს უყვართ ამის ხსენება ძალიან. შაბლონები აქვს ცევის, ხო? და რასაც ხედავს სახში, რასაც აკეთებს, თუ იმ ინტერეს გაუჩენ, მაგალითად სიტყვაზე ხო სპორტზე, ჩოგბურთზე შეიყვანე, ან სადღაც შეიყვანე, რაღაც ჯგუფში დააწევრიანე. რატო არის ახლა მაგალითად ისე გამოდის, აგერ გახსნილია რაღაც, იცი თქვენ საკვირაო სკოლები და მთელი მშობლებს მიყავთ, იმიტომ მიყავთ, რომ იქ ასწავლიან პირობითად ხელოვნებას და რაღაცას, რასაც ვერსად ვერ სწავლობ. და კომუნიკაცია აქვს ბავშვებს. კომუნიკაცია ბავშვებს, ხო, ანატოლი. ანუ დეფიციტური გახდა ეგ მხარე და სხვა თვის ბიზნეს თვალსაზრისით გასათვლელია, როცა დეფიციტურია, მოთხოვნაა და მიწოდებელმა შეიძლება კარგად დააგოს ეს. არ ვიცი, თუ სწორედ გავიგე, მე ესე აღვიქვი, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ გავექცევით იმას, რაც არის რეალობა, რომ ტელეფონი არსებობს, პლანშეტი არსებობს, ტელევიზორი, კომპიუტერი და ასე შემდეგ, საგნები არსებობს. დაკარგავთ მაგათ კონტაქტს. თუ დაუშლით, მაშინ თქვენ ხდებით გაუგებარი. ანუ ეს თაობა, ანუ თქვენ კარგავთ, ასე ვთქვათ, გავლენას, იმიტომ რომ ხოცით როგორ ამბობ, ძველ თაობამ რა იცის, ანუ თქვენ რა იცით, მე ხდებით. ამიტომ აქ დაშლაზე არა ლაპარაკი. არა, მე სწორედ ამას ვამბობ. კი, უნდა დაუშალოთ, აი როგორც თქვენგან გავიგე, ანუ უნდა მივაწოდოთ, მაგრამ ჩვენც მათთან ერთად უნდა ჩავერთოთ ამ პროცესში და არ უნდა დავტოვოთ ბავშვი და პირისპირ gadget-დან, რომ მასთან ერთად განვიხილოთ, თემები გავშალოთ და ასე შემდეგ. მე მგონი ალბათ ყველაზე დიდი გამოსავალი ეს არის და ანუ კონტროლის მიღმა არ უნდა დავშალოთ. ვერ გააკონტროლებთ. იცი რა, სახში გააკონტროლებთ, სკოლაში აგერ თქვა, არ გააკონტროლებთ. ამაზე დევნა და ხარჯვა, აქ არის ლაპარაკი ღირებულებათა სისტემის შექმნაზე, რომელი ღირებულებებიც ბავშვაზე სწორედ მოიქცეს, ხო? ეხლა თქვენ შეიძლება რაღაც საშინელება ნახოთ ერთი, თუმცა ზოგისა და მეორე თქვენ ხო არჩევანს აკეთებთ, მე რა დააკეთოთ? თორე საშინელები თქვენც ნანახი გაქვთ და ყველა ამაზე ხო არ არის ლაპარაკი. აი ეს ღირებულებათა სისტემას უბრალოდ არაფერი აღარ აყალიბებს მეთქი, ეგ არის მისახედი, თუ ჩვენ გვაინტერესებს, რომ კაი პიროვნებები გაიზარდოს. რა აყალიბებს ხო ღირებულებათა სისტემებს? ეს არის ერთი არის ეთნიკური კულტურა, მეორე შეიძლება შეიძლება რელიგია, მესამე არის განათლება, მეოთხე. ეხლა საქართველოში გადახედეთ. ყველა ინსტიტუტი, რომელიც აკეთებს ღირებულებების ჩამოყალიბებას, გენერატორებს სოფლიოში, ეს ინსტიტუტები ჩვენთან ყველა მოშლილი. ანუ დიდი ჯგუფები ღირებულებით ნაწილში არ არიან შეთანხმებული. ხო, ის რაც ითვლება, რომ შეღავაც უკეთებს მშობელს, მე მგონი რომ დღეს ზუსტად პრობლემა უნდა ვიფიქროთ, რომ ეს შეღავათი კი არა, პირიქით მეტი დატვირთვა არის მშობლისთვის, რომ მასთან ერთად ისიც შეყვეს ამ თემებს. არ ვიცი, მე ეს მგონი. და კიდე იცით, რომ აგძალვა აღვივებს ინტერესს. აი თუ თქვენ გინდათ, რომ ბავშვმა ჩაიხედოს სადღაც კარადაში, უნდა უთხრათ, რომ აქ არ ჩაიხედოს, აღარ უარგებს. ზუსტად ასე ვიქცევ. არ ჩაიხედავდა, ხო, ამით. ეს აი როგორც ეს არ გააკეთე, როგორც კი არს ეუბნები, იქვე აკეთებს. არა, თუმცა არის თქვა აი კომპიუტერული თამაშები, რაც არ ვიცი ხა რა მოაქვს კარგი, შეიძლება რაღაც პლუსი, ყველაფერს აქვს სამყაროში და ალბათ თამაშებსაც გააჩნია. თამაშებსაც გააჩნია, არის რაღაც აგრესიული ერთმანეთს კლავს, ყევრი სისხლი, რაღაცა შეიძლება და ეს მე რეიწოს ბავშვებში ძალიან ცუდ შედეგებამდე მივდივართ, ხო? უძილობა, აგრესია. რა, თუ მაგ მხარეს გადახვალთ რეალურად ნეგატიური ტიპის ემოცია, რომელსაც ადამიანი იღებს, ახასიათებს გამრავლება განსხვავებით პოზიტიური ემოციისაგან. ამიტომ ნახეთ როგორ მოქმედებს, როცა თქვენ რაღაც შეგემთხვევათ ცუდი, ის ცუდი მარტო არჩება და გახსენდებათ სკოლაში რო ფეხი მოიტეხეთ, ის რო გაგი კიდე რაღაც რო მოხდა, ის რო მოხდა, ის რო და ყველაფერს აპროვოცირებს ცუდს. და პოზიტივს არა აქვს. რაც გიხარია, იმაში ვრჩებით. გაგვიხარდა და ის გიხარია. მე ჩვენ ტვინი აღარძებს დამატებით კიდე რა გაგვიხარდა დროში. ამიტომ არის რომ საინფორმაციო სივრცეზე როცა ლაპარაკობდა სხვათაშორის სატელევიზიო სივრცეზე იქიდან წამოსული ნეგატიური ინფორმაცია შინაარსი მავიწყდება, მაგრამ აპროვოცირებს სხვადასხვა დროს და სივრცეში არსებულს ნეგატივს და ამას მახსენებს. და დავდივარ ღიმილიან სახეს ვეღარ დაინახავთ ქუჩაში. და თან ვერ ხვდები რატო ხარ ცუდხასიათზე, იმიტომ რომ ნეგატივს ექთვისება ახასიათებს და დააკვირდით თქვენ განცდებს, როდესაც რაღაც შეგემთხვევა ყველა დანარჩენი თითქოს ცოტა უბედურება არ გეყოფა რა. აი, მაგრამ უნდა დატვირთო. დატვირთო. ამიტომ სივრცე არის მოსავლელი და კიდე მეორე პრობლემა, რომელსაც წავაწყდი, მე აქცეთ ყურადღება, იმიტომ რომ ადამიანს ვეუბნები, რომ
რა უნდა უთხრათ ადამიანებს, რომ წყობიდან გამოიყვანონ და გააგიგნონ, სულ იმაზე დააყენონ და ტომებს დაგიწერენონ და შეაწყვეტინო. და როცა უთხარი, აბა რა უნდა უთხრა, რომ გაეხარდეს, სამ წინადადებაზე მეც ვერ წერე. რა უნდა უთხრა? Шаблонებია თქვენ წერეთ. Шаблонები შექმნილია საინფორმაციო სივრცეში ნეგატივის და დაკარგულია და მაქსიმუმ რასაც ის რაკარგად გამოიყურებ. ამის იქით ფანტაზია ადამიანს აღარ მოშორებს. იმდენად დეფიციტური კი ის მართალი ხართ ეგ ეს თქოს ეს ძილდა. აი ეს ორი მომენტი. Да, ихла, როგორ უნდა გამოიყვანოთ გომარები და რამდენია ისი? ბევრი ალბათ. როგორ გასუქებულ ხარ? აი მე გასუქება უნდა დაწებული ვინმა დაიწყო მუშაობა ერთი მიმართულებით და მუშაობა ნეგატიური მიმართულებით, იმიტომ რომ ამ შაბლონები გაცილებით მეტია ვიდრე იმისია რა უნდა უთხრა ადამიანს. აი ამაზეა საფიქრო. გაჯეტი არის უბრალოდ ინსტრუმენტი, რომ რაღაცები გაიადვილო. ასე უნდა ველაპარაკოთ ბავშვთა, აი ეს არ არის ცხოვრება, ხო? Да дайнахос, რო სხვა ცხოვრებაცა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ასეთი რჩევებისთვის.